იმ დროს, როდესაც მსოფლიოში ქვეყნების ერთმა ნაწილმა თითქოს დაასრულა პანდემია და ეტაპობრივად ხსნიან საკარანტინე ზომებს, მეორე ნაწილი პირიქით მკაცრდება და ისინი ინფიცირებულთა რაოდენობა მათში იზრდება. ხელისუფლების წარმომადგენლები აქტიურად ცდილობენ მარკეტინგული გზებით მოუწოდონ მოსახლეობას, რომ აიცრან და ნაწვლიან ყველა ტიპის ინფორმაციას, რაც სჭირდებათ, რადგან ყველა თანხდება, რომ ეს არის ერთადერთი გზა პანდემიის დასამარცხებლად. სად დაიწყო შეზღუდვების მოხსნა და რა ხდება დღეს მსოფლიოში? მარიამ ადამია შემოგვირთება ახლო თემას ასაუბროთ. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ბექამედი საუბარი მით დაიწყოთ, რომ მომდევნო შაბათიდან ბრიტანეთში საკარანტინო ზომებისა და შეზღუდვების მოხსნის ორეტაპიანი გეგმის შესრულებას იწყებენ, რომელიც 12 აპრილიდან მაღაზიების, სპორტდარბაზების, ზოოპარკის, ღიეცის ქვეშ განთავსებული დასასვენებელი და გასართობი ობიექტების, სილამაზის სალონებისა და ბარების გახსნას გულისხმობს. ამის მიზეზი ისევ და ისევ მოსახლეობის წარმატებული ვაქცინაცია. რა თქმა უნდა, პროცესი ჯერ არ დასრულებულა, თუმცა 31 მილიონზე მეტი ადამიანის ვაქცინაციის შემდეგ უკვე შესაძლებელი გახდა მოხუცთა თავშესაფარში, მაგალითად ოჯახის წევრებისა და ნათესავების მონახულება. თუმცა მიუხედავად მიღებული გადაწყვეტილებებისა, მაინც ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი თანამოქალაქეებს სიფრთხილისკენ მოუწოდებს. პანდემია ჯერ არ დასრულებულა და საფრთხე ისევ არსებობს. ჩვენ ხედავთ მეზობელ ქვეყნებში ინფექციის ახალ ტალღებს. ჯერ არც ის ვიცით, რამდენ ხანს ნარჩუნდება იმუნიტეტი ადამიანის ორგანიზმში აცრის შემდეგ და არც ის ვიცით, რამდენად გაუმკლავდება ვაქცინა კორონავირუსის ახალ ტალღას. ვშიშობ, რომ დაავადება ასე მალე არ დაიხევს უკან, ამიტომ მოგიწოდებთ, აიცრად და დაიცვათ უსაფრთხოების ნორმები. ისარგებლეთ უფასო ტესტებით, მაშინაც კი თუკი სიმპტომი არ აგეღნიშნებათ და დაიცავით თავი ვირუსისგან. გარდა ბრიტანეთისა, ორთვიანი ჩაკეტილობის შედეგად შეზღუდვების მოხსნა საბერძნეთის ზოგიერთ ქალაქშიც აანონსებენ. მცირე და საშუალო საწარმოებსა და მაღაზიებს მუშაობის საშუალება ეძლევათ, თუმცა გარკვეული წესები და უსაფრთხოების ნორმები ისევ დღის წესრიგში რჩება. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ობიექტების სამზადისი და დეზინფექცია, იმისათვის რომ მომხმარებლები იყვნენ დაცულები, მათ კი თავის მხრივ მოეთხოვებათ დისტანციის დაცვა ობიექტებში, ხოლო დიდი სავაჭრო ცენტრები ჯერ კიდევ დახურულები დარჩებიან ქვეყანაში, როგორც ადგილობრივები აღნიშნავენ. ნელ-ნელა უბრუნდება ცხოვრების ჩვეულ რიტმს და კარანტინის მოხსნა მათთვის დიდი შვება იქნება. რაც შეეხება პორტუგალიას, მოსწავლეები უბრუნდებიან აქ სასწავლო პროცესს. აქაც ორთვიანი მკაცრი კარანტინის შემდეგ გარკვეული შეზღუდვები იხსნება და ადგილობრივი მთავრობის გადაწყვეტილებით ფუნქციონირების საშუალება აქვთ მუზეუმებს, კაფე-ბარებს, ტერასებს მხოლოდ და ღია სივრცეებს. თუმცა ერთ მაგიდაზე მხოლოდ 4 ადამიანი არის, 4 ადამიანის განთავსება არის დასაშვები. ახალი წესები და გახსნის მექანიზმები ყოველ კვირა შეიცვლება აქ და გადაიხედება ეპიდვითარებაზე, იქნება ცალსახად მორგებული. მარიამ, მოდი ისიც ვთქვათ, რომ თუ კი ქვეყნების ერთი ნაწილი ხსნის შეზღუდვებს, რაც თავში ვახსენე, მეორე ნაწილში და მაგალითად საფრანგეთში დაავადებულთა რაოდენობა 5 მილიონს უტოლდება. კი, ასეა. ბექა, საფრანგეთში გარდაცვლილთა რიცხვი უკვე 98000-ს აღწევს. ამ დროს ხელისუფლება ვაქცინაციის კამპანიის გააქტიურებას აპირებს, რადგან როგორც თავად ამბობენ, ეს ერთადერთი გზა არის ადამიანებზე და ჯანდაცვის სისტემის გადასარჩენად. ამ დროისთვის ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში თითქმის 5000 პაციენტია განთავსებული. აქვე აღნიშნავ, რომ ეს ერთი წლის წინანდელი პიკი არ არის, თუმცა ჯანდაცვის მინისტრი არც მსგავსი სცენარის განვითარებას გამორიცხავს ქვეყანაში. ვაქცინაციაზე ამყარებენ იმედებს ესპანეთში, სადაც ამსრელ ობიექტებად გადაკეთებულია სპორტული სტადიონები, საკონცერტო დარბაზები და ის მოედნები, სადაც კორი დატარდება. ჩვენ შეგვიძლია ყოველ დღე 10000 ადამიანი ავცრათ. ამისთვის ყველაფერი მზად გვაქვს და გვჯერა, რომ ვაქცინაცია ხელს შეუწყობს სიცოცხლის გადარჩენას. პანდემიის დასრულებას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობის მხრიდანაც იყოს დაინტერესება ვაქცინის მიმართ. ამისათვის კი ხელისუფლება მარკეტინგული კამპანიების კუთხით აქტიურად არის ჩართული და აწვდის მოსახლეობას ყველა ტიპის ინფორმაციას, რაც მათ სჭირდებათ. რაც შეეხება დანარჩენ ქვეყნებს, მაგალითად სერბეთის ხელისუფლება კმაყოფილია ვაქცინაციის ტემპით, რადგან თითქმის 9 მილიონი მოსახლეობიდან დაახლოებით 1.5 მილიონი უკვე აცრილია. აქ აღარცა უბრალოდ, რა თქმა უნდა, ისრაელზე, რომელიც უსაფრთხო და კოვიდ თავისუფალ ქვეყნებს შორის ლიდერია. რაც შეეხება უკვე საქართველოს, სტატისტიკა აქ არც თუ ისე სახარბიელოა, რადგან აცრების დაწყებიდან 3 კვირაში 6 აპრილის მონაცემებით ჟამურა დაიცრა 12856 ადამიანი და თუ კი ტემპები არ დაჩქარდა და ინფიცირებულთა რაოდენობა კიდევ უფრო მოიმატებს, მაგალითად 6 აპრილის მონაცემებით ინფიცირებულთა მაჩვენებელმა 897-ით მოიმატა. მადლობა მარიამ ადამიას ინფორმაციისთვის.